ნოსტალგია საბჭოთა საქართველოსადმი. მოქალაქეთა საკმაოდ დიდი ნაწილი, რომელიც ინდია იმ გამოკითხა, საუბარია 41%-ზე. მიიჩნევს, რომ საბჭოთა კავშირის ნგრევა საქართველოსთვის ცუდი მოვლენა იყო. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საერთოდ ინდიაიმ ეს კითხვა დასვა. ქვეყნის კურსითაც ბევრია უკმაყოფილო. ამ კვლევამ აჩვენა, რომ ქვეყანა ღარიბღატაკია. მხოლოდ 4%-ს მიაჩნია, რომ საქართველოში კარგი ეკონომიკური მდგომარეობა. სიღარიბეს ებმის უმუშევრობა, უმუშევრობას მაღალი ფასები. ინდიაიმ თქვა ის, რაც ისედაც კარგად ჩანს. არც საპენსიო სისტემის ადმინდობის მაჩვენებელია დადებითი. მოქალაქეებს არ სჯერათ, რომ ფული, რომელსაც ახლა საპენსიო ფონდის სახელით ხელფასიდან აჭრიან, ოდესმე დაუბრუნდებათ. კვლევაში ნათელი წერტილი ევროატლანტიკური ინტეგრაციის მომხრეთა მაღალი პროცენტული მაჩვენებელია. მოკლედ, რა არ აქვს ხალხს და რა უნდა რომ ჰქონდეს? დია მამისეიშვილი შემოგვერთდება ახლა და გაგვაცნობს, ანუ რესპონდენტთა პასუხებს, რომელიც მათ დაუბრუნეს ინდიაის გამომკითხველებს. დია, გისმენთ. მოგესალმებით. რამდენიმე თემაზე იყო დღეს საუბარი, რამდენიმე კითხვა და პრობლემატიკა წამოიჭრა მას შემდეგ, რაც ინდიაიმ ახალი კვლევის შედეგები, საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები წარმოაჩინა და ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელზეც დღეს პრეზენტაციის დროს მედიის წარმომადგენლებმა მივიღეთ ინფორმაცია, ეს არის ქვეყნის მიმართულება. აღმოჩნდა, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე საკვანძო საკითხი, რომელიც კვლევაში გამოჩნდა. კითხვა ჟღერდა ასე: როგორი მიმართულებით ვითარდება ქვეყანა და რამდენად დამაკმაყოფილებელია საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს მიმართულება? აღმოჩნდა, რომ 59% ამბობს, რომ ქვეყანა ვითარდება არასწორი მიმართულებით. მოქალაქეების მხოლოდ 18% მიიჩნევს, რომ საქართველოს აქვს სწორი მიმართულება. რაც შეეხება 30%, ამ შემთხვევაში გამოკითხული პირები აცხადებენ, რომ საქართველოში არსებული მდგომარეობა საერთოდაც არ იცვლება. თუმცა ეს არის კვლევის მხოლოდ ერთი ნაწილი და ერთი კითხვა. საუბარი არის ზოგადად ეკონომიკურ მდგომარეობაზე. ამ შემთხვევაში გამოკითხულთა 63% ფიქრობს, რომ საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა არის ცუდი. 31% მიიჩნევს, რომ ეკონომიკური მდგომარეობა არის მიტნაკლებად საშუალო, რაც შეეხება 4%. ამ შემთხვევაში მხოლოდ 4% აღმოჩნდა, რომ არის პოზიტიური განწყობით ქვეყნის განვითარებასთან მიმართებაში და ამბობენ, რომ მდგომარეობა არის დადებითი და კარგი. ამ კვლევამ წარმოაჩინა კიდევ ერთი მთავარი რამ, რომ მოსახლეობისთვის მთავარი ეროვნული საკითხები კვლავაც ეკონომიკას უკავშირდება. საუბარია სამუშაო ადგილებზე, ფასების ზრდაზე, ინფლაციაზე. რაც შეეხება კიდევ ერთ კითხვას, რომლითაც გამოკითხულ პირებს მიმართეს, ეს არის: გრძნობთ თუ არა თავს დასაქმებულად? ამ კითხვაზე გამოკითხულთა 61% აცხადებს, რომ ისინი არიან დაუსაქმებლები. მხოლოდ 38% ამბობს, რომ ისინი არიან დასაქმებულები, თუმცა ამავე კითხვაში ირკვევა, რომ 21% არის უმუშევარი, თუმცა ისინი აქტიურად ეძებენ სამუშაო ადგილებს. კომუნალურები არის კიდევ ერთი საკვანძო საკითხი, რომლის პრობლემატიკაც წარმოჩნდა ინდიაის კვლევაში. კითხვაზე ბოლო 6 თვის განმავლობაში ყოფილა თუ არა ისეთი შემთხვევა, რომ არ ჰქონდათ საკმარისი თანხა კომუნალური გადასახადების დასაფარად? 48% პასუხობს, რომ ჰქონია ამ კუთხით პრობლემა, ხოლო 51% ამბობს, რომ არა. მხოლოდ 1% აღმოჩნდა ისეთი ადამიანების, რომლებსაც არ აქვთ ან არ სურთ აღნიშნულ კითხვაზე პასუხის გაცემა. როგორც ცნობილია, დღეს ინდიაიმ წარმოაჩინა კვლევის შედეგები ეკონომიკის და ჯანდაცვის მიმართულებით. ჯანდაცვა იყო კიდევ ერთი მიმართულება, რა კუთხითაც გამოკითხულ პირებს მიმართეს. უფრო კონკრეტულად, ჯანდაცვის წინაშე, სისტემის წინაშე მდგარი ყველაზე პრობლემატური საკითხები იყო კიდევ ერთი შეკითხვა, რაზეც გამოკითხული პირები პასუხობენ, რომ მათთვის ყველაზე პრობლემური არის წამლის ფასი, თუმცა ეს არ არის ერთადერთი პრობლემა, რომლის წინაშეც დგას გამოკითხული მოსახლეობა. 24% ამბობს, რომ ჯანდაცვის სისტემაში ასევე დიდი პრობლემა არის ექიმების და პერსონალის პროფესიონალიზმის არარსებობა, რაც შეეხება 14%, ისინი მიიჩნევენ, რომ სამედიცინო მომსახურების და ექიმთან ვიზიტის საფასური არის მათთვის გამოწვევა. კიდევ ერთი კითხვა ამჯერად უკავშირდება საპენსიო ფონდის მიმართ ნდობას. ამ შემთხვევაში ტენდენცია ასეთია: ჩართული ხართ თუ არა სახელმწიფო საპენსიო პროგრამაში? პასუხები არის ასეთი: ამ შემთხვევაში საუბარია 18-დან 39 წლამდე ასაკობრივ ზღვარზე. 27% ამბობს, რომ ისინი ჩართულები არიან, ხოლო 71% ამბობს, რომ არა. თუმცა აქ ნიშანდობლივია ერთი საკითხი: 27%-დან ვინც ჩართულია საპენსიო პროგრამაში, მხოლოდ 30% შეიძლება რომ ისინი რეალურად დაგროვილი თანხით ისარგებლებენ. 57%, 57% უფრო სწორად, არ შეიძლება რომ ისინი ამ თანხით სარგებლობას შეძლებენ.
კიდევ ერთი მიმართულება უკვე საგარეო მიმართულება ეს არის ნატო და ევროკავშირი ამ შემთხვევაში კითხვა იყო ასეთი რამდენად მისაღებია მათთვის საქართველოს ხელისუფლების მიზანი გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი ამ შემთხვევაში პასუხები ასე გადანაწილდა გამოკითხულთა 14% პასუხობს რომ მათთვის მისაღებია ევროკავშირის წევრობა პასუხობს რომ მიუღებელია ევროკავშირის წევრობა ხოლო 78%-ისთვის არის მისაღები რაც შეეხება ამავე კითხვას ამ შემთხვევაში ნატოს კონტექსში გამოკითხულთა პასუხები ასე გადანაწილდა 17%-ისთვის ნატოში გაწევრიანება არის მიუღებელი, ხოლო 71%-ისთვის არის მისაღები. მხოლოდ 11% არის ისეთი ადამიანებს, რომლებსაც არ აქვთ აღნიშნულ კითხვაზე პასუხი. Და კიდევ ერთი საინტერესო კითხვა ეს საბჭოთა კავშირის დაშლას უკავშირდება. ამ შემთხვევაში მოლოდინი და პროგნოზი იყო განსხვავებული და მეტნაკლებად გაკვირვებაც გამოიწვია ამ კითხვამ და შემდგომ კვე ამ კითხვაზე პასუხმა რაც შეეხება კითხვის შინაარს. თქვენი აზრით საბჭოთა კავშირის დაშლა საქართველოსთვის კარგი მოვლენა იყო თუ ცუდი? გამოკითხულთა 41% პასუხობს რომ ეს იყო ცუდი მოვლენა. მხოლოდ 49% ამბობს რომ ეს იყო კარგი მოვლენა, ხოლო პასუხი კითხვაზე არ აქვს 10%. ეს არის NDI-ის კვლევის შედეგები და მთავარი აქცენტები, რომლებიც ამ კვლევის შედეგად ჩანს, როგორც უკვე გითხარი საზოგადოებრივი აზრის კვლევა ის ნაწილი ყოველ შემთხვევაში, რომელიც დღეს ვიხილეთ, ეკონომიკის და ჯანდაცვის მიმართულებებს გულისხმობდა ამ შემთხვევაში დინამიკა არის მეტნაკლებად ჩვეული გასულწრებთა მიმართებაში მაჩვენებლები ემთხვევა, თუმცა არის საკითხები, სადაც პირობები არის გაუარესებული და საზოგადოების განწყობაც ამ პირობებს პასუხობს. მადლობა დიარო, ასე დეტალურად გაგვაცანე ამ კვლევის შედეგები, თუმცა საინტერესოა პოლიტიკოსებმა როგორ წაიკითხეს და როგორ გაანალიზეს, როგორია მათი პასუხები. ამ შემთხვევაში ნანუკა ტრადიციას არც ამ შემთხვევაში უღალატეს კანონმდებლებმა, ის რაც მართველი გუნდისთვის არის მიუღებელი, პირიქით მისაღებია ოპოზიციისთვის და ეს ტენდენცია დღესაც შენარჩუნდა. ყველაზე საინტერესო და ნიშანდობლივი მომენტი იყო ის, რომ მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ NDI-ის კვლევის შედეგების ერთი მიმართულება მათთვის იწვევდა უნდობლობას, ისინი ღია დაცხადებდნენ, რომ კომპანიამ, რომელმაც აწარმოა საველე სამუშაოები, მათთვის არ არის სანდო, თუმცა ამავე კონტექსტში, როდესაც საუბარი იყო მაჩვენებლებზე, მაგალითად ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებასთან მიმართებაში, ისინი აცხადებდნენ, რომ ეს სწორედ მათი პოლიტიკის დამსახურების შედეგია. ერთგვარად წინააღმდეგობაშიც კი იყო მართველი გუნდი. შეიძლება ასე შეფასდეს, იმიტომ რომ იგივე მართველი გუნდის წევრები, რომლებიც უნდობლობას უცხადებდნენ ერთის მხრივ აღნიშნული საზოგადოებრივი კვლევის შედეგებს, მეორეს მხრივ საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ მათთვის გარკვეული მონაკვეთები და გარკვეული პასუხები არის მისაღები. საერთოდ ზოგადად რომ შევაჯამოთ, ქართულ ოცნებაში მოიძებნებიან ისეთი დეპუტატებიც, რომლებიც ღიად ადასტურებენ და აცხადებენ, რომ ნამდვილად არის გამოწვევები, რომლის მოგვარებაც ვერ შეძლო ხელისუფლებამ. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია არც ამ შემთხვევაში ღალატობს ტრადიციას, მათთვის მართველი გუნდისგან განსხვავებით მისაღები არის ეს შედეგები და ფიქრობენ, რომ ასახავს რეალობას, თუმცა კვლავ ფიქრობს მართველი გუნდის ოპონენტები, რომ ხელისუფლებას ამ შედეგების აღიარება არ სურს, რომ შევაჯამოთ, მართველი გუნდი აცხადებს, რომ არსებობს გამოწვევები, თუმცა მეორეს მხრივ არენდობიან NDI-ის შედეგებს, რაც შეეხება ოპოზიციას, ისინი აცხადებენ, რომ მართველმა გუნდმა პოლიტიკური რესურსი ამოწურა, ისინი არიან პოლიტიკურ კრიზისში, შესაბამისად ხალხის ხმა მათ აღარ ესმით. მადლობა დია, სწორედ პოლიტიკოსებთან საუბრით.